მეორე საკითხი, რომელიც ჩვენთვის არის აქტუალური, არის ენერგეტიკის სფერო. ჩვენ უმცირესობის ენერგეტიკის მინისტრთან შეხვედრის დროს ვესაუბრეთ მას სამეგრელოს სამი რაიონის მართვილის ჩხოროწყუს და წალენჯიხის გაზიფიცირებაზე, რამაც მან გვიპასუხა, რომ მას არ დახვედრია ანალოგიური პროექტები, მაგრამ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ საუბარი ამ თემებზე იყო კომპანია სოკართან. Მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. Ხალხი არის მოლოდინში გაზიფიცირების. Მე მინდა გითხრათ, რომ 2010 წელს 84,000 აბონენტმა მიიღო გაზი, 2011 წელს 105,000, 2012 წელს 120,000 აბონენტმა საქართველოში. 2013 წელს საუბარი არის, რომ 25-30,000 აბონენტი მიიღებს გაზ საქართველოში. ასეთი თითი ვარდნა არის და ციფრების სხვაობა. Მაგრამ სამწუხაროდ ეს არის იმ ქსელებიდან აბონენტების დაერთება ძირითადად, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ქვეყნის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში უკვე იყო შექმნილი. სამწუხაროდ ასეთი არის სტატისტიკა და მე მინდა ენერგეტიკის მინისტრმა ამ თემას მიაქციოს ყურადღება. ინფრასტრუქტურის მინისტრს ჩვენ ვხედავთ ბოლო პერიოდში მუდმივად სტიქიური უბედურებების შემდეგ, როგორ ქაჩავს ინფრასტრუქტურის სამინისტროს და თვითმართველობის ინფრასტრუქტურული სამსახურების ძალები, გარკვეული ტექნიკა, ტალახს ოჯახებიდან. მაგრამ ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქვს ძალიან ბევრი საქმე. ჩვენთან ჩხოროწყუს რაიონში რამოდენიმე პროექტი გაჩერდა. ეს არის მუხური თაიას ასფალტირებული გზის მონაკვეთი 4 კილომეტრი და მონგირი ახუთის მონაკვეთი, რომელიც დღეს არის გაჩერებული. მე მოვითხოვ, რომ უმცირესობა შეხვდეს ამ სამინისტროს წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ დაისწრო.